იარე, გაიარე პოდიუმზე ხარ. მართლა ხო? მოდი შევეჯიბროთ ერთმანეთს. კარგი. აჰ, აგადი. ვაი. კარგი რა, ნუ დამცინი იგია. გამიკეთა ხედა. ვიცი ძალიან დონეები მე ყველაფერი. დედა თავი გამზდია ბიჭო. ვაი! აბა. პირდაპირ ზემოდან გადავიცავ. სხვათაშორის უფრო ის იქნება. ვითომ გეზარებოდა ყველაფერი და თან მასწრებ. ესე იგი. ორჯერ რატო უმართ? მიმიტერობდა. კარგი.